დილამშვიდობისა, ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანით. ჩვენ ადამიანზე ვსაუბრობთ და ვსაუბრობთ ადამიანზე როგორც უმაღლესი განვითარების ორგანიზმზე. Ყოველ შემთხვევაში დედამიწაზე მცხოვრებ არსებათა შორის დღეს ასეთი რეალობა გვაქვს და თუ გადავხედავთ ადამიანის მიერ განვლილ გზას, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან დიდი პროცენტით მისი შედეგები, ცხოვრებისეული შედეგები, მემხედველობაში მაქვს ადამიანის როგორც სახეობის ცხოვრების შედეგები, დამოკიდებულია იმ ორგანოზე, რომელზედაც დღეს ჩვენ საუბრობთ და თუ ლაპარაკობთ ადამიანის მაღალ განვითარებულობაზე, უპირველეს ყოვლისა უნდა გავიხსენოთ, რომ ამაში ბრალდებული ბჭყალებში არის ის განსაკუთრებული ორგანო, რომელსაც თავის ტვინი ჰქვია და რომელიც ჩვენი ორგანიზმისათვის დირიჟორის ფუნქციას ასრულებს და შესაბამისად თუ ჩვენ დირიჟორზე ვსაუბრობთ, ყოველთვის ვიხსენებთ ხოლმე, რა საქმეს აკეთებს ის ჩვენს ორგანიზმში და რატომ არის მნიშვნელოვანი ისეთი ფუნქცია თავის ტვინისა, როგორიც გახლავთ შემეცნება, ცოდნა, სწავლა. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე მეხსიერებაზე, მაგრამ გვავიწყდება ვილაპარაკოთ, როგორ დავისწავლეთ, როგორ მივიღეთ ესა თუ ის ინფორმაცია, ამიტომ დღეს ჩვენ თავის ტვინის სწორედ ამ ფუნქციაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც გახლავთ ნევროლოგი, პროფესორი საქართველოს სამედიცინო სპეციალობათა ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი ჩახავა. მობრძანდით გია. დილამშვიდობისა, დაბრძანდით. ჩვენ საუბრობთ თავის ტვინზე, უზარმაზარი პატივისცემით, სიყვარულით, აღმატებით, იმიტომ რომ ძალიან კარგად გვესმის, რამდენად დიდია მისი როლი ჩვენი ორგანიზმისათვის და ჯანმრთელობისათვის, თუმცა ამავე დროს ჩვენ გვჭირდება ხოლმე იმის გახსენება, რომ ტვინს ერთი ფუნქცია არ აქვს. ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს. რას აკეთებს თავის ტვინი? მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. ძალიან სათუ თემას ვეხებით, ცხადია. მე დავიწყებ ისევ და ისევ სლოგანით, რომელიც ჩვენი ასოციაციის გამკვლევია, თუ განათლება ძალიან ძვირია, ჯობს შეურიგდეთ უგუნურობას. ეს არის სოკრატეს ნათქვამი. დიახ. ტვინი შესაბამისად ჩვენ არ ვურიგდებით უგუნურობას. არ ვურიგდებით, ჩვენ ვცდილობთ მთელი ჩვენი ცხოვრების განმავლობაში შევინარჩუნოთ დასწავლის უნარი. რაც არც თუ ისე მარტივია. მაგრამ ამავდროულად ტვინს უჭირავს თავის ტვინის ცენტრალური როლი ამ პროცესების მართვაში, დაწყებული აღქმიდან ინფორმაციის, ასევე მის, ასე ვთქვათ, გადამუშავებაში და გარკვეული ხატის შექმნაში, რომელიც მე წარმოადგენს იმ რაღაც გარკვეულ მასალას საშენ, რის საფუძველზე ხდება რაღაცა აზრის ან რაღაცა კონცეფციის ჩამოყალიბება. ანუ რეალურად გამოდის, რომ ტვინი წლების მანძილზე აგროვებს ასეთ კომპონენტებს იმისათვის, რომ მე ერთჩვენიერ დღეს ერთი ჭკვიანური აზრი ვთქვათ. ჩვენ რომ არ გადავიდეთ სოფიზმში. დიახ. ალბათ მთელი ადამიანის განვითარება მუცლადყოფნის პერიოდიდან წარმოადგენს, ასე ვთქვათ, იმ გზას, რის მეშვეობით და რის განმავლობაში ხდება ჩამოყალიბება რაღაც უნარების, მათ შორის შემეცნების, მეხსიერების, ინფორმაციის გადამუშავების და პიროვნული ჩამოყალიბების უნარს. თუმცა ნუ ამბობენ, რომ 4 წლის ასაკში პიროვნება ყალიბდება. დიახ. და შესაძლებელია უკვე, ასე ვთქვათ, 4 წლის ასაკიდან მე დავესესხები ჩემი კოლეგებისგან, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს საქართველოში, რომ უკვე შეიძლება თქვათ გარკვეულწილად ნეიროფსიქოდიაგნოსტიკა ასეთ შემთხვევაში. თუმცა ეს არის განპირობებული ბევრი ფაქტორით დაწყებული გენეტიკური ფაქტორებიდან, რომელსაც ვერ გაექცევი, მაგრამ საბედნიეროდ იშვიათია დამთავრებული გარემო ფაქტორებით. აქ იგულისხმება მუცლადყოფნის პერიოდში გარემოც? რასაკვირველია, ადამიანის ჩამოყალიბება იწყება ჩასახვიდან. და გრძელდება მთელი ცხოვრების მანძილზე, დაბერებამდე და ესეთი ბრუნვითი ციკლი, რომელიც ადამიანის გაჩენით და ამ ქვეყნიდან წასვლით, თქვათ, მთავრდება, არ მთავრდება არასდროს. ეს არის უწყვეტი პროცესი. ზოგადი ესეთი კოსმოგონიური მიდგომის თვალსაზრისით. ძალიან მნიშვნელოვანია ხშირად იმის შეხსენება და ამ ფრაზას მე არ მიყვარს ასე ხაზგასმით თქვა მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს მართლაც მნიშვნელოვანია. თქვათ რომ
თავის ტვინის ამა თუ იმ ფუნქციის გააქტიურება ბევრად არის დამოკიდებული ჩვენზეც. მე ამაში გულისხმობ არა მარტო ინდივიდს, არამედ ცოცხალ გარემოს, რომელშიც ეს ინდივიდი ვითარდება. თქვენ ძალიან კარგად მიგვანიშნეთ, რომ გენეტიკას, რითიც დაიბადა ბავშვი ვერ გავექცევით. როდესაც ვლაპარაკობთ მუცლადყოფნის პერიოდში გარემოზე, არც ამას ირჩევს პატარა, მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ განვითარებაზე, ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ოჯახის, როგორ განვითარდება ესა თუ ის ფუნქცია. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შემეცნების ფუნქცია თავის ტვინის ერთ-ერთ მთავარ ფუნქციად გამოყავით თქვენ. ანუ როგორ უნდა მივიღოთ და ვისწავლოთ ესა თუ ის ფაქტი, რომ ასევე სიცოცხლის პირველივე დღიდანვე უნდა გავააქტიუროთ და ვიმუშაოთ ამაზე. რასაკვირველია. ოჯახი წარმოადგენს არა მარტო სოციალურ ერთეულს, საზოგადოების, რომელიც წარმოადგენს პრინციპში ნებისმიერ დემოკრატიულ საზოგადოებას, არამედ იმ ინდივიდუის ჩამოყალიბებაში, რომელიც იბადება ამ ოჯახში, წადია და ოჯახის პირველი ფუნქცია, მე მგონი ახლა ჩემი სუბიექტური აზრი არ იქნება, არის ამ ადამიანის შემეცნების ჩამოყალიბების გარკვეული ხელშეწყობა. რასაკვირველია, ადამიანი ირჩევს თავის გზას თვითონ, მაგრამ გარემო ფაქტორებს, მათ შორის ოჯახს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. და იგივე მაგალითი, იგივე ასე ვთქვათ, ხელშეწყობა, განწყობა ეს ოჯახში როგორც ერთეული მნიშვნელოვანია შემდგომში ამ თვისებების უკეთ წარმართვისთვის. იმიტომ ადამიანი უკვე 16-17 წლის ასაკში რთულია ბევრი ჩარევა გააკეთო. დიახ, და მაშინ დაიწყო იმაზე ფიქრი, რომ რატო ვერ შეიგნო, რატო ვერ შეიმეცნა. ალბათ, თუმცა ჩვენი ტემპი ცხოვრების იმდენად სწრაფია და იმდენად უფრო ხდება ამის აჩქარებითი ვექტორი ძალიან დიდია. დიახ. საკმაოდ რთული თემაა, ალბათ ეს საკითხიც უფრო მოითხოვს არა მარტო მედიკოსების, არამედ ფსიქოლოგების, სოციოლოგების და პირველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფოს როლი. ეგრეთ წოდებული გარემო, ურბანისტული ჯუნგლების გარემო, რომელიც არც თუ ისეთ სახარბიელო გავლენას ახდენს ადამიანის შემეცნებაზე. გადარჩენისათვის ბრძოლა გაუთავებლა. არის გასათვალისწინებელი. ახლა მე არ მინდა რას ვახსენო ბერი ღონისძიება, მაგრამ გაკვირვებული ვიყავ, რომ სულ ახლახან ჩატარებული ვროცლავში დიდი ღონისძიება, რომელიც მთლიანად მიეძღვნა ფსიქონეიროგერიატრიის საკითხს, ანუ ეგრეთ წოდებულ მეცნიერებას, ხანდაზმულთა ფსიქიკაზე და ნევროლოგიურ დაავადებებზე, იყო ერთ-ერთი მომხსენებელი, რომელიც მთლიანად იყო დაკავებული დიზაინით და არქიტექტურით, რომელიც უნდა იყოს ხელშემწყობი ადამიანის ჯანმრთელობისთვის, რომელსაც აქვს ეგრეთ წოდებული შემეცნებითი ფუნქციების, ანუ შემეცნებითი უნარების ხარვეზები. ეს იყო საინტერესო ჩემთვისაც ძალიან. ისე როგორც მომვლელების, თქვა ტრენინგიც აქვს. მოდით მაყურებელს უპასუხოთ, დილამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. მესამეც. გამიდგინდა თავის ტვინის ისემიური ენცეფალოპათია. დიახ. და მე ექიმა დამინიშნა წამალი და ვიღებდი თვეების განმავლობაში. თქვენი კითხვა რაში მდგომარეობს, ბატონო? რაში მდგომარეობს და ეხლა ეს წამლები კიდევ მუდმივად უნდა ვსვა თუ შევაჩერო თუ და კიდევ კვებაზე მინდა ერთი შეკითხვა. დიახ. დიახ. ეს მითხრა რომ ეს თევზეული უნდა მივირთვა. ხოდა მე თევზეულში ჩემი კვიცნაწლავი ვერ იტანს. კი ბატონო. ხოდა რა რითი შევცვალო, რა რითი მოეხმარო? მადლობა შეკითხვისთვის. მე აუცილებლად დღეს გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე. რაც შეეხება დანიშნულებას წამლებთან დაკავშირებით, თქვენ იცით ჩვენი გადაცემის პრინციპი, ჩვენ არც ვნიშნავთ პირდაპირ ეთერში წამლებს, არც დიაგნოზს არ ვსვამთ ხოლმე, ჩვენ მხოლოდ სწორ მიმართულებას გაძლევთ და შესაბამისად არ ვიღებთ გადაწყვეტილებას მოგიხსნათ ან გაგიხანგრძლივოთ ამ წამლების გამოყენება. როდესაც ვლაპარაკობთ ისემიური ენცეფალოპათია ახსენა ჩვენმა მაყურებელმა, ანუ მაშინ, როდესაც სისხლის მიწოდება თავის ტვინში ან მიმოქცევა დარღვეულია, როგორც ამბობენ ხოლმე. რამდენად შეგვიძლია ახლა მსჯელობა, მოდით მოკლედ მიცეთ მიმართულება ჩვენს მაყურებელს და მე კვებაზე გიპასუხებ. არ შევეხები, რამდენად მართებულია საერთოდ ესეთ დიაგნოზის გამოტანა. ეგ უკვე ცალკე თემაა. დიახ. და არა ჩვენი გადაცემის, ისე როგორც მკურნალობას, დისტანციური მკურნალობა ცოტა რთული საკითხია, მაგრამ რასაკვირველია, დიეტური რეკომენდაციები მნიშვნელოვანია.
პაციენტი შეეხო, თქვათ, იმ საკითხს, რომ თევზეული, არათევზეული. უჯერი წიმოვანი მჟავეების ტიპს ახლა არ ვარ ვახსენებთ, როგორც სცენარეულ სხვადასხვა ზეთებში უჯერის შემადგენლობა საკმაოდ მდიდარია თევზეულობაშიც ასევე. ამ თემას აუცილებლად დავუბრუნდეთ კვების ბლოკში. რაც შეეხება მედიკამენტებს, ალბათ უნდა მიმართოს პირველ რიგში იმ ექიმს, ვისაც ენდობა პაციენტის მისი არჩევანია და გახსნილად მასთან ურთიერთობით და მისადმი კითხვების დასმით შეეცადოს, რომ მიიღოს ის პასუხი, რომელიც მან უნდა მიიღოს. რეკომენდაცია ეს არის, იმიტომ რომ ისევ და ისევ უნდა მიმართოს ნევროლოგს, ან იმ ექიმს, რომელსაც ენდობა. დიახ, და ამ შემთხვევაში საკითხის და დიაგნოზის შესაბამისად გადაწყდეს, გაგრძელდეს მკურნალობა თუ არ გაგრძელდეს. მე გადმოვინაცვლებ დაფასთან, იმიტომ რომ დღეს ჩვენს საუბარს აქვს ძალიან ბევრი კონკრეტული კომპონენტი და დავიწყებ იმ თეორიიდან, პრინციპში ეს არის რეკომენდაცია ყველასათვის, რომელსაც ჩვენ სასწავლო პროგრამების შედგენისას ვიყენებთ, ჩვეულებრივი სასწავლო გეგმის აწყობისას ვიყენებთ და მხედველობაში გვაქვს რა. პირველ რიგში, როდესაც ამა თუ იმ ფაქტს ვიგებთ ხოლმე, აი რაღაცა წავიკითხეთ, რაღაცა მოვისმინეთ. ანუ პირველი საფეხური ურთიერთობა ინფორმაციასთან არის ცოდნა ამ ფაქტის. ანუ მივიღეთ ინფორმაცია, მე თან დავამაგრებ თქვენი ნებართვით, იმიტომ რომ კარგად წარმოვიდგინოთ, რაში მდგომარეობს ჩვენი პირამიდის არსი. ამ შემთხვევაში, ანუ პირველი საფეხური, იმედია პარალელურად დავამაგრეთ დაფასთან, რომ ლამაზი გამოგვივიდეს. ეს არის ცოდნა. ანუ მივიღეთ ფაქტი. არის კატეგორია, რომელიც ამით სრულიად კმაყოფილია. ყველაზე დაბალი საფეხური, ასე თქვა. დიახ, ანუ ყველაზე დაბალი საფეხურია, როდესაც გავიგეთ ფაქტი და ადამიანთა დიდი ნაწილი თანამედროვე მსოფლიოში, ჩვენი პოპულაცია გამონაკლისი არ არის, სრულიად საკმარისად თვლის, მოვიდა ეს ფაქტი და ამას არ ჭირდება უფრო ღრმა კვლევა. თუმცა სინამდვილეში ტვინს აუცილებლად ჭირდება, რომ ეს ფაქტი უბრალოდ კი არ მივიღოთ, არამედ ეს ფაქტი გავიგოთ. ანუ გაგება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ძალისხმევას ვიყენებთ გარკვეულწილად და რას ვაკეთებთ გია? არა მივიღეთ ფაქტი მშრალად, არამედ ვცდილობთ გადამუშავებას და ასე გაანალიზებას. დიახ. არის თუ არა ეს ტვინის თვისება და ფუნქცია? რასაკვირველია. და გჭირდება ამის მუდმივი ტრენირება. რასაკვირველია, ესეთი იარაღია, რათა ავისწინოთ პრობლემები. განსაკუთრებით ხანდაზმულ ასაკში. და სხვათა შორის გასათვალისწინებელია, რომ ეს უნდა ძალიან პატარა ასაკიდან გავაკეთოთ, იმიტომ რომ თუ ამის გაკეთებას დავიწყებთ ხანდაზმულობაში, ის უკვე აღარ დაგვეხმარება, ასე არ არის? ეს არის ერთ-ერთი მტკიცებითი წყარო. დიახ, მოდით გავაკეთოთ გამოყენებაზე. შემდეგი საფეხური არ არის ტვინისთვის საკმარისი, უბრალოდ ჩვენი ადამიანური ბუნებისათვის საკმარისი, უბრალოდ მივიღოთ ფაქტი, შევთანხმდით, რომ ჩვენ გჭირდებათ ამ ფაქტის გაანალიზება და შემდეგ გამოყენება. ანუ ესეც ტვინის ფუნქცია. როგორ უნდა შეასრულოს, როგორ უნდა გააკეთოს, ეს არის უფრო მაღალი საფეხური, ცხადია, გამოყენება იმ ინფორმაციისა, რომელიც არის გაზიარებული ტვინის მიერ და გადამუშავებული რეალურ ყოველდღიურ და არაყოველდღიურ ცხოვრებაში. რეალურად, როდესაც ლაპარაკობთ ღრმა ანალიზზე, ეს დგება მხოლოდ მაშინ, როდესაც ადამიანმა გაიგო ინფორმაცია, უბრალოდ მიიღო ინფორმაცია, შემდეგ ჩაწვდა მის არსს, რაზეა ეს ინფორმაცია, რას ეხება ეს ინფორმაცია, შემდეგ ეს ინფორმაცია გამოიყენა, მაგალითად წინადადება აწყო და ამ წინადადებაში ეს ინფორმაცია ჩასვა. ეს უკვე ტვინის ფუნქციაზე და ჯანმრთელ ფუნქციაზე მეტყველებს. შესაძლოა შემდეგ მას დაჭირდეს ამ ფაქტის სხვა ფაქტთან ერთად შეჯერება. ესეც არის თუ არა ტვინის აუცილებელი ფუნქცია. ეს უფრო მაღალი საფეხურია, ასე ვთქვათ, ტვინის მუშაობაში, მარტივად რო ვთქვათ რა. ეს ყველას აქვს ასეთი უნარი გავარჯიშებული, იმიტომ რომ ადამიანთა დიდი უმრავლესობა, როგორც შევთანხმდით, კმაყოფილდება იმით, რომ მიიღო ფაქტი, ჩაწვდა მის არსს, თუნდაც, მაგრამ არ თulis საჭიროდ, რომ სხვადასხვა ფაქტი ერთდროულად გაანალიზოს.
მაგრამ ტვინისათვის ეს რამდენად მნიშვნელოვანია არდაბერებისათვის, ტვინის დღესდღეობისათვის. პირველ წყარო იმ პრევენციისა, რომელიც შეიძლება მერე შემდგომში გამოგვადგეს. ტვინის მუშაობა, განათლებულობა, ეგრეთ წოდებული განათლებულობა არა ცოდნის დონეზე, არამედ სიღრმისეული ანალიზის თქვა საშუალებით არის ერთ-ერთი საშუალება, რათა ავიდოთ ეგრეთ წოდებული არამეხსიერებების დარღვევებთან, რაც არის დაკავშირებული ასაკთან, არამედ პათოლოგიასთან, რომელიც თანსდევს ბევრ დაავადებას. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ დღეს მაყურებელი გამოყვეს ჩვენ აი ამ სქემის გაანალიზებაში, იმიტომ რომ შემდეგი საფეხური, როგორც ბატონმა გიორგიმ ბრძანა, სხვადასხვა ფაქტების ერთმანეთთან კავშირში გაანალიზება არის მნიშვნელოვანი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ კიდევ უფრო სრულყოფილი საფეხური არის მიღებული ანალიზით მიღებული ფაქტების ერთმანეთთან დაკავშირება, სინთეზი. როდესაც ჩვენ ვაფასებთ ტვინის ფუნქციას სხვადასხვა ასაკში, თქვენ რამდენად დაკვირდებით ხოლმე ამას პაციენტის გამოკვლევის დროს? ძალიან მნიშვნელოვანია აზროვნება. ანუ აზროვნებას რასაც მარტივად უძახით. აი ეს არის უკვე აზროვნება. ეს არის უკვე აზროვნება, ანუ ხდება შეჯერებული, შედარებული და ფარდობითი ინფორმაციის გადამუშავება, რათა მივიღოთ კონკრეტული ჩვენი წარმოდგენა რაღაც ამა თუ იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც წარმოადგენს გარე გამღიზიანებას, ასე ვთქვათ. და როგორც ჩვენი ექსპერტები თვლიან და ამას მიეძღვნა არაერთი თაობის შრომა გარწმუნებთ, ეს არის მხოლოდ შედეგი იმ მრავალწლიანი კვლევებისა და აზროვნებისა მეცნიერთა, მხოლოდ ბოლო საფეხური არის შეფასება. ანუ შევაფასოთ ფაქტი. მოდით მე ერთხელ კიდევ გავივლი და თქვენ იმედია გენიშნებათ, რა პრობლემა აქვს თანამედროვე ქართულ საქართველოში საზოგადოებას. მივიღეთ ფაქტი, ჩავწვდით ამ ფაქტის არსს, შემდეგ ეს ფაქტი გამოვიყენეთ მაგალითად მსჯელობისას, შემდეგ სხვადასხვა ფაქტი ერთდროულად გავარკვიეთ ჩვენს ტვინში, ანუ გავაანალიზეთ, მერე ფაქტები ერთმანეთთან შევაჯერეთ, ანუ ვიაზროვნეთ და მივახციეთ ამ ფაქტების მიღებული ინფორმაციის სინთეზს, გავამთლიანეთ და მხოლოდ ამის შემდეგ, როდესაც ეს პროცესი გავიარეთ, გვაქვს საშუალება ობიექტურად ტვინმა შეაფასოს, ანუ ტვინმა ეს ფაზა უნდა გაიაროს. რას აკეთებს თანამედროვე საზოგადოება? ყველა ფაქტთან დაკავშირებით იწყებს შეფასებას. პირიქით. დიახ, პირიქით ვაკეთებთ. ვუყურებთ ფეხბურთს, ვაფასებთ. აუცილებლად ყველა ვართ ფეხბურთელის კვალიფიკაციის. აშენებულ ნაგებობას აუცილებლად ვაფასებთ და ძირითადად კრიტიკულად. ადამიანს, ჯანმრთელს, ექიმებს კრიტიკულად ვაფასებთ და ვიწყებთ ბოლოდან. ამის გაკეთებათ ავისთვის არ შეუძლია თუ ეს საფეხურები გამოვტოვეთ. ეს არის არსებითი. შესაბამისად, როდესაც რომელიმე ფუნქცია გამოვარდება, მე ახლა როგორც მრავალწლიანი გამოცდილების ნევროლოგს გეკითხებით, შეიძლება თუ არა ეს გახდეს კონკრეტული დიაგნოზის საფუძველი. თუ რომელიმე ფუნქციას ტვინი ვერ ასრულებს. რასაკვირველია, ბევრი კომპონენტია, საკმაოდ რთული ალბათ მაყურებლის ახმისთვისაც, მაგრამ დაწყებული პრისიერი მეხსიერებიდან. ანუ იმ წუთას რა დაიმახსოვრა? ანუ ეპიზოდურ მეხსიერებას არქმევენ ამას სხვადასხვა ავტორები, დამთავრებული ასე თქვათ ხანგრძლივი მეხსიერებით, ან გრძელვადიანი, ან გადავადებული მეხსიერებით, ეს ტერმინოლოგია დაშვებულია, შეიძლება იყოს დარღვეული სხვადასხვა პროცესების დროს და ზოგჯერ ხდება უბრალოდ იმ დაფიქსირებული მეხსიერების, გადავადებული მეხსიერების აღმოცენება ისევ, აი გარკვეული, ასე ვთქვათ, სათავსოდან, რომელიც არის თავის ტვინში. ეს კიდე სხვა პრობლემა არის, ხშირად. ანუ აი ბავშვობაში მიღებული ინფორმაცია აღმოცენდა აბსოლუტურად დისტანცირებულ ასაკში, ხანდაზმულ ასაკში და ეს გააქტიურდა ეს ინფორმაცია. ეს არის საყურადღებო. დიახ. და მეორე მომენტია კიდე ეგრეთ წოდებული ის ფუნქციები, რომელიც არის საშემსრულებლო, ანუ ეგრეთ წოდებული შუბლის წილთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, მაორგანიზებელი დაგეგმარებითი ფუნქციები ხდება რღვევა. ანუ ეს რა მოქმედებებია კონკრეტულად? ეს ზუსტად ის მოქმედებები, რომელიც არის დაკავშირებული ანალიზთან, სინთეზთან და შემდგომ შეფასებასთან. ანუ არ შეგვიძლია ფაქტი დავაკავშიროთ ერთმანეთთან? არ შეგვიძლია დავაკავშიროთ. ვერ ვაფასებთ. ვიჭირს დასკვნის გამოტანა
გვიჭირს რაღაცა კონკრეტული ქმედებების ჩამოყალიბება. ვერ მსჯელობთ ამ საკითხზე. ვერ მსჯელობთ და ხშირად ვერც ვაკეთებთ რაღაცას. ეს ხო შემეცნება ერთ-ერთი მოძრაობითი დარღვევა, რომელიც არ არის დაკავშირებული კონკრეტულ თქვათ ან სისხლის მოქცევის მოშლასთან ხელი წაერთვათ ფეხი, არამედ მოძრაობა კი არის კიდურში, მაგრამ როგორ შეასრულოს კიდურმა ეს მოძრაობა უჭირს და სინამდვილეში უჭირს ტვინს და არა მკიდურს. ანუ კიდური ადეკვატურად გამართულად მუშაობს, შეუძლია პრაქტიკულად ყველაფერი შეასრულოს თეორიულად, როგორც ინსტრუმენტს, მაგრამ ვერ ასრულებს რეალურად, იმიტომ რომ ტვინს უჭირს. ეს არის ერთ-ერთი შემეცნებითი ფუნქციის დარღვევა. ნუ დავარქმევთ სახელს ამას, მაგრამ კონკრეტული ტერმინიც არის ამისთვის. კი ბატონო. მოდით ჩვენ ახლა პატარა გადახვევა გავაკეთოთ და მაყურებელს უთხრათ, რომ ჩვენ გვაქვს რუბრიკა ომის თაობა. მე შემიძლიათ ამამად ვთქვათ, რომ ყველანი ვართ თანამედროვე საზოგადოება ომის თაობა, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე ომი გამოვიარეთ ჩვენი არსებობის სხვადასხვა ასაკში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებამ სწორად შეაფასოს ეს მოვლენები და მათ შორის გაანალიზოს შედეგები, რომელიც გარწმუნებთ გრძელვადიანია და რომელმაც ძალიან ბევრი რამ შეცვალა ჩვენს არსებობაში, მათ შორის ჩვენი თავისთავის ფუნქციაში. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ეს რუბრიკა კრისტი შანავას მორიგის სიუჟეტი ამ ციკლიდან. ომი ჩემთვის არის დღემდე დაუჯერებელი ფაქტი. სულ ვფიქრობ და მივხვდი საბოლოოდ, რომ თუ ომი გამოგივლია, ომს ვერასდროს დააღწევ თავს. რჩება მოგონებებში, თუნდაც სიზმრებში. როცა სულ მეგონა, რომ ომი დამთავრდა და აღარ ვღელავ ამ თემაზე და ასე შემდეგ, არა, ყოველთვის თვითმფრინავის გადაფრენაზეც რეაქციები მაქვს. ასე მგონია, რომ ჯარისკაცი ვარ და სხვა ვერ შეამჩნევს რაღაცას და მე უნდა შევამჩნიო და მე უნდა დავიცვა და მე უნდა გავაკეთო. ჩემი დღევანდელი პროფესია სხვა არაფერია, თუ არა იმ ომისგან გამოწვეული. მე ვარ ნინია ყოჩიშვილი, 23 წლის, ვსწავლობ მაგისტრატურაზე ჯავახიშვილში ოსოლოგიის მიმართულებით. და პარალელურად აბიტურიენტებს ვასწავლე ქართულ ენასა და ლიტერატურას. წარმოშობით ვარ ახალგორიდან და ამჟამად ვცხოვრობ წეროვნის დევნილთა დასახლებაში. ახალგორში ვიყავი ხოლმე ყოველ ზაფხულს, ბებიასთან და ბაბუასთან ჩავდიოდით და სხვაობას ვერ ვგრძნობდით ქართველსა და არაქართველს შორის, იმიტომ რომ ქართველები და ოსები ისეთანავ ცხოვრობდით ერთმანეთთან, რომ საერთოდ არც კი გაგვიფიქრებია, რომ ის ან ოსი იყო, ან ქართველი იყო. იმ ზაფხულსაც ბუნებრივია იქ ვიყავით, როცა ომი დაიწყო. ახალგორიდან რომ გამოვედით, უბრალოდ საქმეზე მოვდიოდით და მაშინ შემოვიდა ქართული ჯარი. ქართული ხმა რომ გავიგეთ დაუმშვიდდით, მაგრამ ამ დამშვიდების მერე მოვიდა ხელვა, რომ რატომ შემოვიდნენ, ესე იგი საფრთხეა და ასე შემდეგ. ერთ-ორ დღეში უკვე რუსული ჯარით შევიდა და ყველა თაში გაიხიზნა. იქიდან წამოვედით და მამა დარჩა იქ. ერთი კვირა არ ვიცოდი, მამა ცოცხალი იყო თუ არა და აი ეგ პერიოდი იყო ჩემთვის ყველაზე რთული. როცა პირველად შევედით ახალგორში, საერთოდ ვერ წარმომედგინა, როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო, აი ვერ წარმომედგინა, რომ პოსტი უნდა გაგვევლო რუსული, მერე ოსური. როგორც კი დავინახე წარწერა რაშა, აი ეგ იყო ყველაზე ემოციური მომენტი ამ ომთან დაკავშირებით და კიდევ სიჩუმე იყო. ძალიან ცუდი სიჩუმე იყო. მაშინ ავედით დედას საფლავზე, იმიტომ წავედით, რომ იქ ავსულიყავით და ყველაზე მეტად შემეცოდა დედა, რომ იქ მარტო უნდა ყოფილიყო და დღეს უკვე ძალიან დიდი ხანია გასული. რაც აღარ ყოფილვართ და ვეღარ შევდივართ და ძალიან განვიცდი ამ ამბავს. ომი აშორებს ყველაფერს და ხლეჯს ურთიერთობებს და ომი არის ყველაზე დიდი საშინელება, რაც კი არსებობს ამ მხარეში. ყველაზე დიდი სირთულე ჩემთვის იყო წეროვნიდან გასვლა. იმიტომ რომ წეროვანში ყველა ერთნაირები ვიყავით და გარეთ რო ვიყავი, სულაფორი აქებული ვიყავი, იმიტომ რომ მუდმივად ველოდი, რომ ვიღაცას რაღაცა ცუდი უნდა ეთქვა, ან ამ რესიც შემოეხედა, ან ეგრცნობინებინა, რომ მე მასზე დაბლა მდგომი პირი ვარ. მე ნელ-ნელა უკვე ამ ომმა რო გაიარა,
რაღაცა საზოგადოებრივი აზრიც განვითარდა, უფრო მეტად გაიაზრეს ეს ომიც და დღეს უკვე აღარ მიჭირს. ომმა მასწავლა ის, რომ მორჩილება არის დანაშაული, რომ გულგრილობა არის კიდევ ძალიან დიდი დანაშაული. გული მწყდება იმაზე, რომ ერთადერთი სტუდენტი ვარ რუსოლოგიის და არა მხოლოდ ახლა, უკვე წლები არის ასე. ვფიქრობ, რომ ახალგაზრდების ჩართულობა განსაკუთრებულად სჭირდება, იმიტომ რომ სადაც ქვეყანას აქვს პრობლემა, ძალები უნდა მიიმართოს ჩემი აზრით იქითკენ და ჩვენ პრობლემა გვაქვს აქ და რეალურად საკითხი შეუსწავლელია, არ ვსწავლობთ და საკითხის მოგვარება იწყება შესწავლით, ხო? თუ არ იცნობ პრობლემას ვერ მოაგვარებ. ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ მაგალითად მომავალ წელს კიდევ გვეყოლება სტუდენტი ვთქვა რუსოლოგიაზე და ჩემთან ერთად ისწავლის. აი ეს რწმენა მაქვს, რომ აუცილებლად დაუბრუნდებით. მაშინ ვიქნები ყველაზე ბედნიერი, ყველაზე ბედნიერი. და არა მხოლოდ იმიტომ კი არ ვიქნები ბედნიერი, რომ მე დავბრუნდი ახალგორში და მე მივედი ჩემს სახლში და ასე შემდეგ. იმით ვიქნები ბედნიერი, რომ თუ ახალგორში დავბრუნდი, ეს მის ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყანა არის უფრო ძლიერი და რომ რუსული გავლენა შესუსტებულია და რომ რაღაცნაირად ნელ-ნელა წინ მიდის ყველაფერი. პარესკევი ნიშნავს იმას, რომ მაყურებელი ელოდება ეგრეთ წოდებულ მარის რეცეპტს. როგორც თქვენ დაარქვით, ამას დიდი სიყვარულით და ამას ძალიან ვაფასებ. და დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ შემეცნების, ცოდნის, დასწავლის ჭრილში. არსებობს თუ არა ინფორმაცია? გიათ, თქვენ ძალიან ბევრ საერთაშორისო ღონისძიებაში მონაწილეობთ. ძალიან ბევრ ორგანიზაციასთან თანამშრომლობთ. რა მტკიცებულებები გვაქვს დღეს? შეგვიძლიათ თუ არა კვებითი კომპონენტებით აი ამ პროცესს ხელი შეუწყოთ? ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ის ალბათ მიმართულება, რომელიც პერსპექტიულია საქართველოში განსაკუთრებით. ხო, მე არა ვარ ნუტრიციოლოგი, თქვენ მზადებით, მაგრამ ძალიან საინტერესო იმ თვალსაზრისით, რომ მათ შორის მეხსიერების, შემეცნების ფუნქციების, დაკნინების, არიდების მიზნით სხვადასხვა პროდუქტის გამოყენება, სხვადასხვა ნივთიერების გამოყენება ბუნებრივი. არა მარტო ეგრეთ წოდებული ხმელთაშუა ზღვის დიეტით, რომელიც ცნობილია როგორც ერთ-ერთი პრევენციის საშუალება მტკიცებითი ინსულტების განვითარებისა. არამედ სხვადასხვა ნივთიერებების დაწყებული ბეჭდვის ვიტამინების კომპლექსებიდან დამთავრებული, რომელიც მოიცავს ცნობილ ვიტამინებს, სხვადასხვა ბეჭდვის ვიტამინი და ფოლიუმიბჟავას, კურკუმინი, იგივე ასე ვთქვათ, უჯერისხმოვანი მჟავების სხვადასხვა ტიპით, გასასაკურველია საჭიროებს ასევე გათვალისწინებას გენეტიკური ფაქტორების ამა თუ იმ პიროვნების შეფარდებას, მაგალითად ომეგა-3, ომეგა-6-ის ერთმანეთის მიმართ და ბევრი ისეთი დეტალია, რომელიც უხვად შეიძლება მოიძებნოს ლიტერატურაში, ბევრი კვლევა ტარდება და საქართველოში სადაც ისედაც ეს კვებითი რეჟიმი მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქართველები ყველაფერში ვართ მაქსიმალისტები, ან არის ვეგეტარიანული ისეთი მიდგომა, ან არის აბსოლუტურად ბახუსის და ვთქვათ არასწორეკვების რეჟიმი. პრინციპში პოტენციურად საქართველოში ძალიან საინტერესოა გეოგრაფიული, კულტუროლოგიური და გარკვეული ტრადიციიდან გამომდინარე შედარება იგივე ამ ხმელთაშუა ზღვის ქვეყნების დიეტასთან, იმიტომ რომ შესაძლებელია გარკვეული შეჯერება გაკეთდეს, იმიტომ რომ იგივე ბევრი პროდუქტია ჩვენ კვებით რაციონში ჩვენზე კარგად იცით თქვენ დაწყებული D ვიტამინიდან დამთავრებული, რომელიც შეიძლება გამოყენებული იყოს არასაზიანოდ, არამედ სასარგებლოდ ადამიანის ვთქვათ პრევენციის თვალსაზრისით ან მეხსიერების თვალსთან დაკავშირებულ და შემეცნების ფუნქციებთან. მოდით მე ვთარგმნით რაც თქვენ ახლა როგორც ნევროლოგმა ჩამოაყალიბეთ ნუტრიციის ენაზე. ანუ კვების ენაზე ვთარგმნით და ამავე დროს ვუპასუხებ იმ მაყურებლის კითხვასაც, რომელიც თევზთან დაკავშირებით სვამდა კითხვას. თევზის მთავარი ღირსება, თუ ჩვენ ვლაპარაკობთ თავის ტვინთან დაკავშირებულ საკითხებზე, რა თქმა უნდა, იქ არის ძალიან ბევრი ნივთიერება, მათ შორის ფტორი, იოდი, ფოსფორი დიდი რაოდენობით, მაგრამ მისი ღირსება არის ადვილად შეთვისებადი ცილები, რომელიც ძალიან სწრაფად გადამუშავდება ჩვენს ორგანიზმში და სწრაფად შეიწოვება, ამავე დროს ამ ცილების კარგი ნაკრები, ეს იმას ნიშნავს, რომ დღევანდელ საზოგადოებას აინტერესებს არა მარტო რაოდენობა, რამდენი ცილა მიირთვა.
არამედ როგორი ხარისხის ცილა მიირთვა და ხარისხში ბევრი ფაქტორი განისაზღვრება, მაგრამ მთავარი არის ამინომჟავური შემადგენლობა, ანუ ორგანიზმისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ამინომჟავების რაოდენობა განსაზღვრულია და ყველა ამინომჟავა თუ არის ამ კონკრეტულ პროდუქტში, ესე იგი ეს ხარისხობრივად კარგი ცილა. თევზი ასეთი ცილა გახლავთ, მაგრამ მთავარი ღირსება აქ გახლავთ პოლიუჯერი, ანუ ბევრად გილას გაუჯერებელი ცხიმოვანი მჟავები ბატონმა გიამ ახსენა და აი ამიტომ ომეგა-3 და ომეგა-6-ით შედის და ომეგა-9-ც სხვათა შორის. მაგრამ მთავარია რომ ომეგა-3 დიდი რაოდენობით შედის. მოდით ახლა რა მოხდება თუ არ მივიღებთ თევზის სახით ამას. ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა ყველა შემთხვევაში ვილაპარაკოთ მედიკამენტურ ჩანაცვლებაზე და ასეთი პროდუქტები არსებობს, მაგრამ მე შემოგთავაზებ ცოტა სხვა გზას, ასევე პროდუქტების ხაზით. დღევანდელი ჩემი თებში სწორედ ასე არის აწყობილი. ნახევარი, როგორც გახსოვთ, არის ხილი და ბოსტნეული ტრადიციულად და ნახევარი ეს არის ცილები და მარცვლეული ბურღულეული, როგორც მცენარეული ცილის, ასევე სწორად შერჩეული მცენარეული ნახშირწყლების წყარო. ნახეთ ცილოვან ზონაში მე რა პროდუქტები მაქვს? მიაქციეთ ყურადღება, ეს არის ლობიო და ეს გახლავთ ნიგოზი. საქართველოში თითქოს მიეჩვია საზოგადოება, რომ ხალეულს ნიგზით შეკმაზულს მივირთმევთ. მაგალითად, როცა გვაქვს ამის საშუალება. მაგალითად, თხილით და ნიგზით ვკმაზავთ ლობიოს. აღმოჩნდა, რომ ეს არის ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ მცენარეული ცილის ისეთი წყარო, როგორიც არის ლობიო, ბეჯგუფის ვიტამინების უმდიდრესი წყარო, როგორიც გახლავთ პარკოსნები და ამ შემთხვევაში ლობიო, შევაწყვილოთ ისეთ ცხიმოვან მჟავებთან, როგორიც არის ომეგა-3. მართალია ნიგზის ზეთს ცალკეც მივირთმევთ, შეიძლება ამის საშუალება გქონდეს, ვიყიდოთ ცალკე ნიგზის ზეთი, მაგრამ მამა პაპურადაც ძალიან ბევრ დიასახლის დღემდე აქვს ტრადიცია ოჯახში, ორჯერ გატარებული ნიგზისგან ზეთის გამოხდა. ზოგჯერ ამის საჭიროება საერთოდ არ არის. უბრალოდ ნიგზით შეკმაზული პროდუქტი ყველა ამ ნივთიერებას შეიცავს. რაც შეეხება ხორბლის დაწყვილებას ლობიოსთან. ჩვენთან არის ტრადიცია ჭაცს, ლობიოს მიატანენ ხოლმე, ან ხმიაც, ანუ ცოტა გამომშალ პულს მიატანენ ლობიოს. ეს ტრადიცია რატომ არის სასარგებლო, არ ვიცით, მაგრამ დღეს ნუტრიციაში უკვე ვიცით, რომ ლობიოს ბევრი ამინომჟავიდან, სასიცოცხლო ამინომჟავებიდან ერთი აკლია. რომელიც ბევრი არის დიდი რაოდენობით არის ხორბალში და პირიქით ხორბალს აკლია ერთი, რომელიც არის დიდი რაოდენობით ლობიოში. ამიტომ თუ ლობიოს პურს ვატანთ, გამოდის რომ ყველა ამინომჟავა მივიღეთ, ისე როგორც მივიღებდით ამას ხორციდან. ეხლა რაც შეეხება წნილს, ძალიან ბევრი დამეთანხმება, რომ საქართველოში ლობიო მჟავესთან ერთად ესეც ტრადიციული კომბინაცია. არც ამის შესახებ არ არის თითქოს კვლევა, მაგრამ მე დანამდვილებით გეტყვით, რომ საერთაშორისო სამედიცინო საზოგადოებას აქვს კვლევა. ნებისმიერი დამწნილებული პროდუქტი ეს არის პრობიოტიკების და პრებიოტიკების წყარო. ეს რას ნიშნავს? მეგობარი ბაქტერიების და მათთვის აუცილებელი საკვების წყარო. რატომ გვჭირდება? ძალიან ბევრ ჩვენგანს არ შეუძლია ლობიო ბოლომდე გადაამუშაოს, რაც გასწარმოქმნის და მეტეორიზმის დიდი პრობლემაა. ამაში გვეხმარებიან ბაქტერიები, ბოლომდე რომ გადამუშავდეს ეს პროდუქტი და იმისათვის რომ ამ ბაქტერიებმა კარგად შეასრულონ ეს სამუშაო, იდეალური კომბინაცია მჟაველთან, ანუ გამოდის რომ ჩვენი წინაპარი ამას ემპირიულად მიხვდა, არ იცოდა მექანიზმი, მაგრამ დააწყვილა ეს პროდუქტები, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ლობიოს უკეთ ინელებდა და კიდევ ერთი კომპონენტი. ბატონმა გიამ, მე ხავ თარგმნი ყველა იმ კომპონენტს, რაც ბატონმა გიამ თქვა. გადასარევად. დიახ. მან ბრძანა ბეჯგუფის ვიტამინები, მან ბრძანა ტვინის დაცვა სხვადასხვა ნივთიერებებისაგან და მე მინდა გითხრათ ანტიოქსიდანტების უნიკალური წყარო, ბეჯგუფის ვიტამინების წყაროს, აგრეთვე და მინერალების იდეალური წყარო, ეს გახლავთ კენკროვანი მცენარეები. კენკროვანი მცენარეები, რომელიც ითვლება ტვინის დღეგრძელობის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს კომპონენტად და ფართოდ გამოიყენება სხვადასხვა პროდუქტში. სხვათა შორის შეიძლება ლობიო მაგალითად კერძის სახით კენკრის ჩირთან ერთად გამოიყენოთ, ეს სპეციფიკურ სიმჟავებს შემატებს, აი კვაწარახით რო აკეთებენ ხოლმე საქართველოში, ხო, ლობიოს, შეიძლება გამოიყენოთ სწორედ კენკრა, ან იგივე ტყემლის ნაყენი, როგორიც არის თქვა კვაწარახი. ანუ გამოდის რომ ჩვენს ქართულ ტრადიციაში მე თქვენი ფრაზა გავაგზავნე. არის დაშიფრული საიდუმლო, რაც ასეთი მნიშვნელოვანია ჩვენი ტვინისათვის. მაგრამ მე მინდა მოვასწრო ერთი რამ, აუცილებლად. თქვენ
ტრადიციულად პაციენტების გამოკითხვის დროს მე გავამხელ თქვენს რამდენიმე საიდუმლოს. არასოდეს შემოიფარგლებით უბრალოდ საუბრით და იყენებთ ხოლმე სხვადასხვა სახის კითხვას. მაგალითად, აი ესეთი კითხვა არის: საგნის დამახსოვრება. კონკრეტული საგნის დამახსოვრება. შემდეგ შვიდის გამოკლება ან სიტყვის დამარცვლა. სამი საგნის გამეორება. უშინაარსო ფრაზის გამეორება. შემდეგ გიწერიათ ორიენტაცია დროში და გარემოში. ხატვა. შეიძლება ადამიანად თქვას, რომ მე არ შემიძლია არ ვიცი ხატვა და ვერ ხატავ. მაშინ გამოდის, რომ თქვენ მას ასე კითხვაში ნიშანს უწერთ ამაში, თუ რა ხატვას ამოწმებთ. რასაკვირველია, ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს პროკურორის როლს, ასე ვთქვათ, პაციენტთან. შედეგი რომ გამოიღოს ნებისმიერმა ურთიერთობამ, ეს უნდა იყოს ნებაყოფლობითი დობაზე, ასე ვთქვათ, დაფუძნებული ალიანსი პაციენტსა და ექიმს შორის. ეხლა მარტო მე არა ვარ ორიგინალური, ვინც იყენებს, ასე ვთქვათ, მცირე მენტალური სტატუსის, ანუ შემეცნების სტატუსის შეფასების სკალას. ეს გამოყენებადი ერთ-ერთი ინსტრუმენტია, თუ არის უხეში დარღვევა შემეცნებითი ფუნქციების. დაიყენებენ ნევროლოგები, ყოველ შემთხვევაში უნდა იყოს გამოყენებული რუტინულად. და ყველა კვალიფიციური ნევროლოგი ამას იყენებს, მაგრამ ოჯახში შეუძლიათ ეს შეამოწმონ, მაგალითად, აი უშინაარსო ფრაზა უნდა გაიმეოროს ადამიანმა. ანუ ასეთ დროს რა შეიძლება მოხდეს, ვერ გაიმეოროს. და ეს აყურადღებაა. ძალიან მარტივი ფრაზაა. რაღაცა აი მაგალითად რა? აი როგორი ფრაზა? კი ან არა, ან კი ან არა. დიახ. არაფრის თითქოს მარტივი ის არის, მაგრამ ვისაც აქვს გარკვეული პათოლოგია დაკავშირებული მეხსიერებასთან ხშირად ეს პრობლემატური. ისევე როგორც ყურადღების დეფიციტი არის, რისთვის ვაკლებთ, ხო? 7-7-ის გამოკლება. ეს არის გარკვეულწილად შეფასება ყურადღების ფუნქციის, ყურადღების დეფიციტი. ეს ბავშვთანაც შეიძლება გამოვცადოთ. ეს ადაპტირებულია უფრო ხანდაზმულთან, თუმცა ბავშვებისთვის ცალკე არსებობს სკალები, რომელიც ერთ-ერთი არის ესეთ უნივერსალური სკალა, ვექსლერის სკალა, თავისი კომპონენტებით, IQ-ის სხვა სკალები, მაგრამ ეს სკალა, რომელიც ჩვენ ვახსენებთ, არის ზუსტად უფრო ხანდაზმული პაციენტებისთვის, ყოველ შემთხვევაში არაბავშვებისთვის გამოყენებადი. აი თქვენ რო ფრაზა ახსენეთ, კი ან არა. აქედან აქ რა შეიძლება მოხდეს? რატომ რა შეიძლება მოხდეს? ანუ თანმიმდევრობა შეცვალოს, უბრალოდ ვერ გაიმეოროს. ნაწილი გაიმეოროს ფრაზი. დიახ. ან თქვათ მთლიანად ვერ, ისე როგორც თქვათ ხატვა. ხატვა ხო არ არის, შეიძლება არ იყოს ხატვარი ადამიანი, მაგრამ სივცობრივი მისი უნარები შეიძლება შეფასდეს. ელემენტარულად რაღაცა შესაბამისი ფიგურების თქვათ რომბების თქვათ დატანებით ერთმანეთზე გადაკვეთილი რომბების ან თქვათ შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული კვადრატის კვადრატს კი არა უბრალოდ რომბის გადმოხვატვით. ანუ გადმოხატვა შეგვიძლია თუ არა? სივცობრივი მიმართებები, ანუ სივცობები დამოკიდებულებები დარღვეულია და პაციენტი ხატავს უფრო ასე თქვათ არასრულ წარმოსახვას იმისა, რაც უნდა დახატოს, არამედ დამახინჯებულ ანარეკლს იმ ობიექტის, რომელიც უნდა გადახატოს პირობითად. გია, უნდა დაგისვათ ახლა კითხვა, ანუ თუ მე ბრტყელი საგანი დავხატე, მაგალითად, აი ასეთი ოთხკუთხედი დავხატე, ნაცვლად იმისა, რომ სივრცულად დამეხატა რომბი, ეს ნიშანდობლივია საყურადღებოა. ეს უკვე საყურადღებოა. არის უფრო გართულებული ტესტები, შედის სხვა სკალებში, უფრო ნატიფ სკალებში, სადაც უფრო ნატიფად უნდა ინახოს რაღაც გარკვეული ფუნქციები. ეს არ არის აუცილებლად რომ იყოს ფართოდ ახლა ვთქვათ მიღებული და შეფასებული საქართველოს პოპულაციაში, ასე ვთქვათ, შეფასებული მონრეალის სკალა. დიახ, აი სწორედ ახლა მონრეალის სხვა სკალებშიც, რომელიც შეეხება ესე წოდებული მეხსიერების და აღსრულებითი ფუნქციების, ვთქვათ, შესწავლას, გამოიყენება ეგრეთ წოდებული, ვთქვათ, საათის ტესტი. სივრცობრივი, ანუ საათის ტესტი უნდა დატანება არის გარკვეული, ვთქვათ, დრო. დახატე საათი, ვეუბნებით. მერე ვეუბნებით რა? უნდა დახატო მცირე ის არის და დიდი ის არის და მიუთითო დრო. აი იმის მიხედვით თუ როგორ არის დატანებული ეს საათი, თქვათ, მითითებული 10 საათი და 30 წუთი. დიახ. თუ დიდი ის არის, მაგალითად 30 წუთზეა და 10 საათზე და 20. ხოლმე აქ ბევრი რაღაცა ნიუანსია, რომელიც ხდება ამ ნიუანსების, ასე ვთქვათ, შეფასება, შეჯამება და მე ასე ვთქვათ, ეს არ არის ჩემ შტაბეჭდილებაზე დამოკიდებული ინფორმაცია, ეს არის რაღაც მეტნაკლებად
ნახევრასტრუქტურირებული, თქვათ, ინტერვიუს საფუძველზე, რაც გარკვეული შეფასების შესაძლებლობა. რეალურად თქვენ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვით, რომ დამკვირვებელი ძალიან კარგად აღიქვამს ადამიანს, რომელიც ასრულებდა ამოცანას, უნდა დაეხატა ფუძელზე საათი და პირობითად 10:09 მოენიშნა, თუ აურია დრო, აურია ისრების განლაგება, ეს უკვე საყურადღებოა და შეიძლება ოჯახის წევრმაც შეამჩნიოს ეს და მიმართოს ასეთ შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანია კითხვების ის რაოდენობა, რომელიც უკავშირდება გაყინულ ხელებს და ფეხებს, ანუ უცივდება ხელები და ფეხები და არის თუ არა ეს ნევროლოგიასთან დაკავშირებული პრობლემა. მიზეზი კიდურების, ასე ვთქვათ, შემცირების შეგრძნების შეიძლება იყოს ძალიან ბევრი. დაწყებული, მოგეხსენოთ, ნერვული სისტემა შედგება, ასე ვთქვათ, სომატური ნერვული სისტემა და ვეგეტატიური ნერვული სისტემა. ხშირ შემთხვევაში ეს გამოვლინებები დაკავშირებული გარკვეულ ასე ვთქვათ, არანორმალურ ფუნქციონირებასთან ვეგეტატიური ნერვული სისტემა, რომელიც შედგება სიმპათიური და პარასიმპათიური კომპონენტებიდან. მაგრამ აქ პირდაპირ მიზეზობრივ შედეგობრივ კავშირი ხშირად დარღვეულია. ხშირად ეს გამოვლინებები ახლავს სხვა სომატურ დაავადებებს. ეს შეიძლება იყოს ვთქვათ, მარტივად იგივე კისრის თუწელის რადიკულიც შექონდა, ასე ვთქვათ, გამოვლინება კიდურში, რაღაც გარკვეული ვეგეტატიური კომპონენტისა. ანუ კისერი ხელში და წელი ფეხებში. მაგათ წელში ფეხში ეგრეთ წოდებული შეუღლებული დისკის და ეგრეთ წოდებული საჯდომი ნერვის სინდრომი, რომელიც ვეგეტატიური კომპონენტებით ისედაც ცნობილია, სადაც ხდება როგორც კუნთოვანი, ასევე გარკვეული დისკის, თქვათ, გამოვარდნით და ზეწოლით ფესვებზე ერთობლივი, თქვათ, ზემოქმედების შედეგი. მათ შორის ვეგეტატიური კომპონენტი, სადაც შეიძლება იყოს არა მარტო დარღვევები ტროფიკული ამ კუნთის, არამედ შემცივნება, ფერის შეცვლა და ასე შემდეგ. აი სიმეტრიულობა რამდენად მნიშვნელოვანია, რომელი სიმეტრიულობასაც აქვს მნიშვნელობა და საერთოდ ვეგეტატიური ნერვული სისტემა ცალკე ცნება, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში ნაკლებად არის, თქვათ, აქტუალიზირებული, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია. ხშირად შეიძლება თან ახლდეს სხვა სომატურ დაავადებებს, ისეთ როგორც არის შახრიანი დიაბეტი. დიახ. სიზარხთა სხვადასხვა გამოვლინებები, სიზარხთა კონკრეტული გამოვლინებები, რომელსაც ასევე შემცირდება და შეიძლება ეს შემცირება იყოს ძალიან მარტივად განპირობებული სისხლის მიმოქცევის მოშლით კიდურებში, რომელიც არასაკმაოდ მნიშვნელოვანია და კრიტიკულია შეფასდეს პირველ რიგში. რათა თავიდან ავიცილოთ სერიოზული პრობლემა, თუ არის ტემპერატურის, თქვა, დაქვეითება კიდურის, თუ არის მაჯის, ასე ვთქვათ, სუდად, ასე ვთქვათ, გაისინჯება, პულსაცია არის დაქვეითებული უკაცრავად და შესაბამისად ეს ფაქტორები უნდა იყოს თავისი მნიშვნელობით, თავისი გარკვეული ალგორითმით შეფასებული არა მარტო ნევროლოგის მიერ, არამედ ზოგადი პრაქტიკის კომპეტენტური ექიმის მიერ. Იმიტომაც არის საინტერესო, რომ ზოგადი პრაქტიკის ექიმი უნდა იყოს არა მარტო გეიტკიპერი, ანუ ადამიანი, რომელიც უშვებს ან არ უშვებს პაციენტს რაღაც გარკვეულ სერვისამდე, არამედ უნდა იყოს მისი მესაიდუმლე და მისი პრობლემების გადაწყვეტის ერთ-ერთი საშუალება აზროვნების თვალსაზრისით. და ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა გამოიყენეთ თქვენ აქ. მე მინდა უბრალოდ მაყურებელმა მიაქციოს ყურადღება, თქვენ უბრალოდ აზრის მსვლელობაში ჩასვით ეს ფრაზა და მაყურებელს რომ არ გამორჩეს. ბატონ მაგიამ გაამახვილა ყურადღება სხეულის ტემპერატურის ობიექტურ დაქვეითებაზე, ანუ ხელების და ფეხების მართლაგაციებაზე თუ შეგრძნებაზე. დიახ, ეს არის არსებითი და მნიშვნელოვანია შეფასებისთვის. ჩვენ დღეს ძალიან სერიოზულ თემას შევეჭიდეთ. ძალიან. დავიწყეთ რეალურად ჩვენ ამაზე საუბარი მრავალი წლის წინ. თუმცა დღეს მორიგი ეტაპი გვაქვს, როდესაც საზოგადოებას უნდა დავანახოთ, მართლაც სწორად ვაზროვნებთ თუ არა, მართლაც სწორად აღვიქვამთ თუ არა ჩვენი ტვინის მუშაობის პროცესს და შეიძლება სად მივიყვანოთ ტვინი, ანუ სადამდე მივიდეთ, მხოლოდ იმის გამო, რომ ბუნებრივი პროცესი დავარღვიათ. მე მინდა მაყურებელმა კარგად დაიმახსოვროს, რაც დაფაზე დავწერეთ, არასოდეს დავიწყოთ შეფასებით, დავიწყოთ იმ სქემით და აუცილებლად გავაგრძელოთ თქვენთანაც საუბარი შემეცნებაზე, იმიტომ რომ მეტი ვიკითხოთ. დიახ. მე ავარიდე თავი ნიკოლოზ ბერძეევს, კიერკეგორს, დოსტოევსკის და ასე შემდეგ. იმიტომ ეგ ცალკე თემა, მაგრამ ელემენტარულად ადამიანმა უნდა რაღაცა აითვისოს, რათა პრევენცია გააკეთოს მომავალში სიბერესთან და არასიბერესთან დაკავშირებული პათოლოგიებისა. ანუ
სწავლა სიბერემდე საქართველოში ესე ამბობენ. სიბერემდე და დასწავლა არის ჯანმრთელობის ერთ-ერთი შესაძლებლობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის და ჩვენს გადაცემასთან მეგობრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ექიმი ნევროლოგი, საქართველოს სამედიცინო სპეციალობათა ასოციაციის პრეზიდენტი, პროფესორი ბატონი გიორგი ჩახავა. ჩვენ ერთმანეთს ორშაბათს შევხვდებით პირდაპირ ეთერში და გავარკვევთ რა ჯაფა ადგება გულს საახალწლო დატვირთვის ფონზე. რა შეიძლება მოხდეს პრაქტიკულად ჯანმრთელი გულის შემთხვევაში და მაშინ, როდესაც გულის ესა თუ ის პრობლემა უკვე დადგენილი და დადასტურებულია. მოკლედ, აი ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ორშაბათს და ამავე დროს ვისაუბრებთ მაგალითად ნაბახუსევის ან სუბუქი სიმთვრალის ფონზე მედიკამენტების გამოყენების რისკზე, პირველ დახმარებაზე და ყველა იმ მდგომარეობაზე და სიტუაციაზე, რომელშიც შეიძლება მოუხვდეთ საახალწლო დღეებში. ნახვამდის დღეგრძელობას გისურვებთ.